კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ლაილაისთან ერთად გთავაზობთ ინფორმატორის 9-ნახევრიან გამოშვებას ამ დროისათვის მომხდარი სიახლეებით. კინოთეატრ რუსთაველში ნეკასების გვერაძის ახალი კლიპის პრეზენტაცია მოეწყო. სიმღერას ზღაპარი ჰქვია და მისი ავტორი სოფო ტოროშელიძეა, ხოლო ტექსტი თვით ნეკას ეკუთვნის. რაც შეეხება რეჟისორს, ის ყველასათვის ცნობილი ოპერატორი ლევან აბულაძეა. როგორც ჩანს, უამრავ რეჟისორთან ურთიერთობით მან დიდი გამოცდილება შეიძინა და რეჟისორობის ოსტატობასაც სრულყოფილად დაეუფლა. ნახოთ სიუჟეტი. ძალიან მიჭირს ხოლმე ისეთი ობიექტური ვიყო საკუთარი თავის მიმართ, მაგრამ ის რაც ჩავიფიქრე და რაც მინდოდა რომ გამოსულიყო, ნამდვილად რა ვიცი, მივიღე და ძალიან კმაყოფილი ვარ. ყოველთვის ვთვლიდი რომ ლევან აბულაძეს რაღაცა განსხვავებული ხედვა ჰქონდა. თავისი ოპერატორული ნამუშევრებიდან გამომდინარე ჩანდა ეს ყოველთვის და თან ჩვენ ძალიან ბევრი წლების ურთიერთობა გვაკავშირებს, მეგობრობთ და პირველი მუსიკალური ნომრები, სანამ კლიპები ესე შემოიჭრებოდა ქართულ შოუ ბიზნესში, ლევანი მიღებდა ხოლმე ყოველთვის და აქედან გამომდინარე სერიოზული ჩემი პირველი კლიპი სწორედ ლევანის მივანდე რომ გაეკეთებინე. სალომე ღვინიაშვილი და ირაკლი ჩოლოყაშვილის გარდა სულ ყველანი არიან ჩემი მეგობრები. რითიც ორმაგად უფრო ამაყი ვარ, იმიტომ რომ მათაც ძალიან უხარიათ ეს და მეც მიხარია რომ სამახსოვროდ მაინც დარჩება სხვა თუ არაფერი ჩემგან ეს კლიპი. და ეს სიმღერა რომ დავწერე, ესე იგი რო უკვე უნდა მომეფიქრებინა ხო, ვისთვის მიმეცა ეს იყო პირველი იყო ნეკა და მომივიდა იმიტომ რომ ვიცოდი რომ ნეკა იყო, ნუ ის იდეალი, რასაც გეტყვი, ის ყველაზე, რა ვიცი, ყველაზე კარგად ის შეასრულებდა ამ სიმღერას და გამართლა იმედია ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან დიდი მადლობა ყველას და პირველ რიგში ნეკას. ძალიან ლამაზი კლიპია, მაგრამ მე მომეწონა აი ეს ახლო კადრები, ნეკას ძალიან ლამაზია და სიმღერა არის არაჩვეულებრივი და ეხა ნეკა რომ არაჩვეულებრივ ღერის მე მგონი ამაში ეჭვი არავის არ იპარებს. ესე იგი ნეკა არის ადამიანი, რომელსაც ჩვენ ძალიან გულშემატკივრობთ, ძალიან გვიყვარს და სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან შრომის უნარიანია და რასაც მიაღწია, სულ თავისით მიაღწია და ძალიან გვიყვარს და კოცნით ბევრს და ბევრ წარმატებებს და ბევრ კლიპებს უსურვებთ. ნეკა ძალიან მიყვარს და თვითონ ძალიან გამიხარდა, რომ ესეთი ლამაზი კლიპი გამოვიდა. თვითონ ნეკა არის არაჩვეულებრივი, ძალიან ლამაზია, სიმღერაც ძალიან მომეწონა, კლიპიც კარგია და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ცოტა განსხვავდება რა, აი ჩვენი ქართული კლიპებისგან და ეს არის ძალიან კარგი და ვულოცავ და ვუსურებ კიდე ბევრ და მრავალ ასეთ ლამაზ კლიპებს. ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი.